Tu, baton Cezar. Rodi șeft left თქვენ ჩაწერას, თქვენ ჩა. Batono? Რომელიც? Რამდენეთ უკვე? შემოწუხეთ მეთქი უკვე რა კაცო. ვინ ხალხს ველაპარაკო, ტელევიზიებს გელაპარაკო. რას ნიშნავს შეგაწუხო? აო, კარგი, ახლა გაცხადებენ ახალგორის ცხოვრობლები ქართველი ხალხიო, მათ არ აქვთ ჩუქი, მათ არ აქვთ გაზი და შუქიო, შეგნებულა ჩაგვიჭრესო, ასე აცხადებენ რომ ეკონომიას ვაკეთებდო. რა სიტყვით ბატონ ცეზარამშვილი? ეს ყველაფერი არის ამაზრზენი უკვე რა, სცილდება ყველანაირ საზღვარს. შუქი არ აქვთ ახალგორში, გაზი არ აქვთ ახალგორში. ტერიტორიაზე რომელსაც ჩვენ ვერ ვაკონტროლებთ და მე ჩაუჭერი აქედან შუქი, გაზი და ასე შემდეგ. იქ ყავთ არსებობს ახლა ხელისუფლება რომელიც აკონტროლებს იმ ტერიტორიას. Da, sanam ce am controlat de ce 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 ეს არ უნდა იქცეს მეთქი სპეკულაციო თემად. დღეს ქვეყანას უჭირს, გაიგეთ, ამ თემით არ უნდა სპეკულირებდეთ. ჩადი ნახე, უშლით ხელს მართლა თუ არ უშლით. კი ბატონო, აუცილებლად ჩადო. ჩვენ შეგვეძლება რომ გავიაროთ ქართული საგუშაგო, ანუ გასაკეთებია რა შემდეგ. ჯერ ერთი გაიაროთ რას ნიშნავს. ვინ იქნება პასუხისგებელი თქვენ რომ გაიაროთ? იქ. ჯერ ერთი არ უშვებენ რუსულ საგუშაგოზე არ უშვებენ ადამიანებს, ვისაც არ აქვს ჩაწერა ახალგორში. Და თქვენ რომ რამე დაგემართოთ, მე ვინ არის პასუხისგებელი? იქ როგორ ცხოვრობს მოსახლეობა ბატონო? ძალიან გაჭიროებით. ძალიან ცუდ პირობებში. თქვენ ეხმარებით შეძლების დაგვარად? შეძლების დაგვარად ვეხმარებით და მაქსიმალურად ვცდილობთ რომ მთლიანად არ დაიცალოს ის ტერიტორია ქართული მოსახლეობისგან. Რასაც თქვენ გადაცემთ პირიქით და მითომ არიქა და ვაიძულებთ ქართველებს დატოვონ ახალგორი. არის პირიქით. Maximaurat ვცდილობთ შევინარჩუნოთ, მაგრამ უკვე ხდება ისეთი აუტანელი პირობები იქ, რომ იქ ნორმალური ადამიანების გაჩერება უკვე არის ძალიან ძნელი. Თუ თქვენ ვერ იღებთ პასუხისგებლობას ამ ადამიანების სიცოცხლეზე, იქ რომ ხალხი ცხოვრობს და რა ქნას აკეთებს? Ну, ეს ძალიან ძნელია ადამიანს უთხრა კონკრეტულ ადამიანს, ჩვენ შევთავაზეთ ალტერნატივა ახალგორში ოსმაც და ქართველმაც ყველა დაკმაყოფილი და ბინით. შესაბამისად თუ აუტანელი პირობებია უნდა გადმოვიდნენ და იცხოვრონ წეროვანში, თუ ის პირობები რომელიც მისაღებია მათთვის იცხოვრონ იქ. ზამთარი რო გვეხლავდება ახლა ამიტომ ეს ხალხი კითხულობს რომ ჩვენ არ გვინდა რომ დავტოვოთ ჩვენი სახლები. ვერ გებულობ ერთ რამეს რა. მე ამ ხალხთან აბსოლუტურად ყოველდღიური ან ორ დღეში ერთხელ შეხვედრა მაქვს. ყველანაირად ხვდები, ვესაუბრები, არანაირი პრობლემა არ მაქვს. აი ამ ხალხს დაველაპარაკებ, დაგისვა მანქანაში ჩაგიყვან. მე არავის, მაი შენთან სვავენ ამ კითხვებს და ჩემთან არა? ჩემი ერიდებათ და შენ გნახეს რა ბძანეთ კარგი ცუ გასაკეთებს. არა ნორმალურია. ეს რამდენი ძაჩი ჭირბილი აქ წადია. არა, ხალხი ამბობს რომ არ ხვდებითო ბატონო. იმიტომ ველოდებოდით გამგებელი დუშეთის გამგებელი ამოვიდეს და ან თქვენ გუბერნატორი ბრძანდებით რომ აბა რა გიჭირთ რა მდგომარეობა რა ვიცი არავინ არ მოგოქცია ყურადღება. აცხადებენ რომ თქვენი სახლი რომელიც ახალგორში იყო და თქვენი ძმის სახლი ახლა ამ სახლებში ცხოვრობენ რუსები რა სიტყვით ამის? კი მანამდე ცხოვრობდნენ ჩეჩნები, ლეკები, დღესაც ჩემ სახლში მე მგონი ლეკები არიან, ჩემი ძმის სახლში რუსები და ასე არის დაახლოებით 50 სახლი ახალგორში, ახალგორელების. თვითონ მიცაო ბატონმა ცეზარმაო ეს უფლება იმისაო რომ ამ სახლში შესულიყო. უსინდისობაა რა, მეტი არაფერი. ამაზრზენია შენი საქციელი რა ვაფშე. დადი რა მოშვიდე. ბატონ ცეზარ. კარგი რაღაც.